Leva Arilu ragatsebinda moიცნას ნალესუნდა ჩაგოვიდა როს და გაგა ეს ყველას ნებართვა ჭირდება ერთად ეხლა წავიდე და მაგას ყველას ნებართვა ჭირდება სადარი ეს ნებართვა დემონტაჟი სადარი ნებართვა გაჩვენეთ რა შეიძლება მოხსნა დეტალი სახურავის მოხსნა და ზონდაჟი ზონდაჟი არის ყველა მოხსნა არის დემონტაჟი ეს ერთი და იგივეა და თქვენ რო აი ხა როგორც კოლეგას ისე გელაპარაკეთ როგორ არ გაინტერესებს თქვენს ობიექტზე რომელზედაც ალბათ ფიქრობთ ძალიან ბევრს დღეს რა ხდება გუშინ და დღეს სახურავი არის აიბანზე გადახტილია. აიბანზე აიბანზე არა შიგნი შენობა. შენობაზე აიბანზე არა ამ კლევა იმ შენობა. კოჭები არის დამტრობილი. მდინარეობს ქვის აზრი. ხელოვნებაცოდნე ეს კლევა არსებობს ამისი. ვინ არის თქვენ ხელოვნებაცოდნე? ამ პროექტის ხელოვნებაცოდნე ვინ არის? ეს იქნება ძველი. კონსტრუქციული დასკვნა არის? არა 2007 წელს არა ძალიან ეს არის მანანა სურამელაშვილი რომელიც გაკეთებული 2007 წელს და ამის რეკომენდაციები წაკითხული რა და ამ რეკომენდაციების მეთოდი დაკეთე ხომ არ გავაკეთე კიდე ერთი შეხოლდა რა მანანა სურამელაშვილთან ერთად იმიტომ რომ ისიც აღშფოთებულია ამასთან რა კავშირი აქვს ეს არის მოგრეული აი ეს ბუხარი კი რომელიც დაფიქრო ეს არის ყველაზე ძვირფასი აი ეს ბუხარიც კი ნახე ნაწილობრივ დაკარგულია. ეხლა ბუხარი ეს ბატონი გოგო. გოგი, ეს არის 2007 წლის ყველა. იმ რეალობიდან გამომდინარე. დღეს 5 წლის შემდეგ უფრო დამძიმებულია სიტუაცია. თქვენ ხო ხვდებით რომ როგორც ეს პროექტი ასევე სახელოვნებას ხდება ყველა უკვე არ არის რეალური. იმიტომ რომ კორექტირება ძალიან დიდი დოზით არის საჭირო. თქვენ ამ კლევას ჯერჯერობით ამ კლევასაც არ აკვირდებით, მაგრამ ამაზე დაკვირდებაც არ შეიძლება, იმიტომ რომ დღეს სტატუს კვო არის სხვა. უფრო მძიმე. უფრო მძიმე. ეს მithumetis გუშინდელი. და ეს კლევა იმიტომ კი არ არის საჭირო ისტორიულად რა იყო ის რო გავიგოთ. რა უნდა გააკეთოთ? სექტემბერში გავიგოთ შეიძლება არის კლევა. თქვენ ვიდეს ამაზე საკუთარ შეხედულებს. ანუ ჩვენ გენდოთ უნდა მარტო თქო და ხო. ოღონდ შეიძლება ზაპარი. მე სხვა არ გიქნებს პროექტს და პროექტი არ აქვს. პროექტი არ აქვს, რასაც ამ პროექტი არ აქვს და მერიაში მეთოდოლოგიური ფაქტი ვერ ვერაფერი ვერ გიქნება. ბატონი თუ არ აქვს შეთანხმებული რომელიც არ არის. ჩვენ შეგვიძლია უნივერსალისტის პრობლემისთვის რამდენად არის შენობაში. აზია ლაპარაკი. ბატონო გოგი კიდევ ერთი კითხვა მაქვს. როდესაც ჩვენ ვაკეთებთ პროექტს, ვაკეთებთ გეგმა გრაფიკს, არა? მუშაობის. აი ეს სარესტავრაციო სამუშაოები თქვენი საზრით სექტემბრამდე დამთავრდება? აი ასეთ მძიმე შენობაზე თქვენ რას აპირებთ, რომ ეს გაკეთდეს რამდენ თვეში? სარესტავრაციო მეთოდოლოგიასთან ეს ასე ვთქვათ კავშირშია. ოშკეში ასეთი მძიმე შენობის რესტავრაციის გაკეთება. რამდენია? დაიწყო ივნისში, სექტემბერში. 4 თვეში ხდება. აი ეხლა რა მოგიქნა გადახუროთ ეს შენობა რაღაცა დროებით თუ სამთა გადახურომაც გაუკეთეთ თუ არ დაგვიდო. ხო სამ დღე ეხლა წვიმებია. ახლა მივაქვს თუ არ დაგხვდა გადახურული ისე მოვა. მაგრამ ესე მივიდა ჩვენი პრობლემა. სამთა გვერდზე გადმომავალი წამა. სწორად გამიგეთ. ნუ ჩვენ რაღაცა ჩვენ საკუთრის მაქსიმუმს ვდიოთ და დავაკეთოთ და პირდები ჩვენი ნიდა არანაირი არაფერი არც დასამახი გვაქვს. იმიტომ რომ მეგონი რომ არაფერი ცუდი არ ხდება, მილიკი, მილიკი წარიებო და შევეცდებით რომ იმის მიზნზე ჩაგაბდეთ. ვაში გიცხრა მიხარ და ის მიმართოთ ისთვის რომ ეს შეება გადახუროს. არა, ჩვენ წერი გომიში რა სამშენებლო, სამშენებლო სამუშაოებს საწარმოს კომპანიაში ის აი ამ წელს. არ ფიქრობ სამშენებლო. რომელსაც არანაირ ნებართვა არ გააჩნია. აი შევიდა და დამეთანხმები რომ იქ არის დემონტაჟი ლაპარაკი. არა, კი, მაგრამ როცა აკეთებდე მანქანას არ ქონდა ნებართვა, ამნიშნულობა აქვს. უბრალოდ შესულია, არ აქვს ნებართვა სამშენებლოს. შეიძლება ნებართვა. არა, აკვალიფიკაციის ხალხია, ვინა აი ვინსაც უწევთ, ჩვენ გარანტია. ეს სტაფონერი მუშაობს. ჩამოსულები რომ გუდია შენს მოდაზე მოხდა პირველად, არის მისგან კიდე და ამ ეს რესტორაცია. ამ ნებართვა? არა, არა, შავა. კლევა არ ნიშნავს დემონტაჟს, ახლა სხვა სხვა ნაწილს აუ. კლევა, აი, მაგრამ იქ
მუშაობის სხვა არის. ესკიზური პროექტი შეთავაზებულია ამ კვირის ბოლოს ნაუტრალო. ამ კვირის ბოლო დღეს არის. დღეს, არა, მაგი არა მნიშვნელობა აქვს. ნუ ახლა რა ვიცი, სიტყვებში ვატყუო. ნუ არა, ნებაზე კაცობრიობის ნება. არა, ის რა ხდება? კარგი, მაშინ გვაჩვენე. რა, გასთა ბატონოგი რა, გატო. ეხა მართლა ის ხო არა ვარ, რა ვარ, უბრალოდ შეკრებილი ხავსი. ნუ სა არ არის ხდება რა ციკლი დინარა. რომ იმართოთ უმას რა. ვაკი იკვეთება რა თავზე ერთი რა თქვენ ისიც გითხარით რომ არ არის გადახდილი სახურავი სამხარეს უბრალოდ ვერ ლაპარაკობს რა ის ის რა სხვას აქვს უბრალოდ რაღაც პასუხის გეგმა შეგვიძლია სარჩევი ბატონო მუშიაც შეიძლება ეს ზონდაჟი და უკვე ლაბორატორიო უკვლევას ეცადეთ მაგრამ ეს არის ძალიან არის ძალიან კარგი ნაჯახით ლაბორატორიო უკვლევა უროთ არ წარმოებს ეს გადამაშინდა სარჩევი არ შეგიშვით აი ფრენ სიველურის გასაძლებლად გასას მუშის ჩადიოდით რო არც გაინტერესებს საფურები რო გადახადეს არ შეგიშვით სანამ არ იქნება ყველაფერი დაწვრილებით დახილული და სანამ გუშინდელისთვის პასუხს არ აღებს ვინც გააკეთეს აი ამას პირველ ჩვენ ვიგებთ დედა მამე მე ნახოთ აი ჩვენ ლაბორატორიო უკვლევას ესაუბრებს სიველურ რო სინამდვილეში აი მაგის საშუალებას არ მიგვიძლია და ჩვენ რაღაცა ნახატებს რო გვაჩვენებთ 2000 კიარა და 1500 დახარო ეს ჩვენთვის არასაინტერესოა არ ვიცი როგორ ჩანს სხვადასხვა ენაზე ვაფშე არა მე მგონი პირველ რიგში უნდა მოვთხოვოთ რომ გადახურონ შემდეგ გაირკვეს ყველაფერი და ვინც პასუხისგებელია პასუხი სამუშაო ხვალ ნუმოვნე ზეგ ნუმოვნე ნუმოვნე სანამ გადახურონ და გააკეთეთ პროექტს და საერთოდ არ არა გადახურონ იმიტომ რომ მე რა იტყვიან რომ თქვენ არ შეგვიშვითო და მაგიტო დაინგრა და სასტრაფოდ გადახურონ ან ჩვენ ვართ იძულებული თუნდაც დღეს როგორ პარკებით გადახუროთ იქაო. შეგიძლიათ დღესვე დაიწყოთ. კიდე ჩვენ არ დავბრალდეს, რომ ჩვენ თურმე ესე იგი ამ საკითხებისათვის მიმართოთ. დინა, აი ჩვენი დეპასი. დინა, მე პასუხისგებელი. აუცილებლად ჩვენ არ ზეპარტოს ბოლომდე გაგებით ამას. ვერ გაცხრი შეგამოგვიწყდება. ბოლომდე ვეცდებით, რომ ყველას გაგებინოთ პასუხი მუშინდელი დღის. ამდენი ხანი სამი კვირა ქონდა, ოვითო მოლაპარაკება და რაღაცა გქონდა. აი ესე მოიგეცდი შენობასაც და ჩვენ. ხო, აი პასუხისგებელი თვითონ. ჩვენი გაგებინოთ. ხო, და არცალიო და რა თქვი, არცალი. პატივით და შეხვდით. აი ნახავთ, სანამ არ იქნება იქ ყველაფერი ის რაც რესტავრაცია ქვია, დამაგრება ქვია, წესია და პატიოს, მანამდე იქ არ შეგიშვით. რაც გინდა დამაპატიმრონ ამისთვის ზადო რომ დამაპატიმრონ ის დაკლა ერთადერთი მუშებს დავეხმარებით რომ გადავხუროთ ამობით და ის არ დამძიმდეს და დღესაც ვეცდებით როგორღაც გადავხუროთ ჩვენი საშუალებით. აი ეს დღევანდელი შედეგის რეზუმე ის არის რომ პროექტი არ არსებობს. არა. კონსტრუქციული პროექტი არ არსებობს. სარესტავრაციო პროექტი არ არსებობს. ჩვენ ხოლმე ნამუშევარი გვაქვს ფუნქციურ დანიშნულებაზე შენობას. დამთავრებული არ არის. ეხლა გეუბნებით არ არის. ხო და არ არის, დამთავრებული არ არის, არ არის. და იქ უკვე სამუშაოები მიდის. კი ბატონო, რესტავრაცია ისეთი რაღაცაა, ბევრი რაღაცა ადგილი. რესტავრატორმა რომ არის ის პარალელურ რეჟიმში არ კეთდება. სარესტავრაციო პროექტი უნდა იყოს და საწარმო სამუშაოების დროს შეიძლება რაღაცეები გამოჩნდეს, მაგრამ პროექტი უნდა იყოს. აი, ისე რაღაცა. და ეს ყველაფერი ჩაგვიწევა. ისე ათქო. ეს არა, რა რაღაცები, რაც შეიძლება სამუშაო მასალა, რაც ფინანსურ დოკუმენტაციას არა, არა, ფინანსურ არა, გინდათ ეს პანზები და ისე გინდათ. აბა, ეხა თქვენ არ ხცალიათ და ვისაც ხცალია? ის შეიძლება ეს ხო. თუ მოიწვით? Could you ask him if there's any foreigner it Euromagnet the representative of the Austrian company Euromagnet sound magnet what უკაცრავად არა აქ არა და ნო ნო probably there no. there's nobody no no but we can find we can go to Euromagnet and talk to them well there is a website and we can contact them we see but now we need to go to their office I want to go no I don't know You don't know where they are. Can we find them? Can we ask him where they are? Satari is sirghi mesancheri kitkhs. Te arnas sirghi is sirghi. Larsa is here. გიორგი მაგარიშ ასე გიორგის ნომერი გვაქვს მაგას ამ და ვანერვიულოთ იგორ პაცკა და გვაქვს ტელეფონი რამე რომ დავკავშირდეთ და აი მოვეჭი ტელეფონი
Maybe the Ravas have a Saka Kato in Georgia. They are running away. No one. So he asked, he said that we have to ask them. But then there's nobody here in Georgia. No. Is there not an office in Georgia? Another? An office. They have an office. Yes, they have. But the office is empty. Yes. Sorry, I'm not sure. And the secretary. There are two of them and the secretary. But if they're in the middle of a construction project, is that probably the other sky? Yes, that's a good idea. Why is the office empty? Georgi Magradze, yes. No, and Igor. Can we have his email address? And Igor Favre. We said to talk about concrete. Igor Magradze, Can you write it for me? Maybe. Can you have your But he lives in Tbilisi, yeah? Yes, he's not in Tbilisi at the moment. Yeah, he's too busy right now. He's maybe... Not Magradze. Magradze is a... He went to Baku for Eurovision, probably. Rats you go, you kidding? He's pretty, he's like this. So, this man, he's the boss of the company? No, he's not the boss, he's responsible for this particular project. Only for this project. Yes. He's kind of contact person for... He's a contact person. Yeah. But do you know who is? Yeah, we know. But I guess... agreeing on something via email correspondence on this kind of detail is impossible. Exactly. Well, if they're halfway so, knocking it down, yeah. And they've only got an email. Yeah. It's ridiculous. Mm-hmm. Yeah. And who, do you know who is the boss of this company? Georgi Magradze. He's also the boss. Iro Magnat Gudiashvili's. Iro Magnat. That's a different name. Oh, yes, it's different. Yeah. Yeah. There are two persons in Iro Magnat Gudiashvili. There's Georgi Magradze, who is the chief, the boss. And the other person who is responsible for this particular project. Mm-hmm. Right. So the coal company took people. One of the founders of Iral Magnat, as I know, is Georgi Magnat. Right. There are several partners. Right. Austrian and German partners. I don't know. Yeah, because we like to... And the project manager is Mr. Igor Patska, of this... of this project. Of this project. Yeah, project. Because we'd like to find out who the German and Austrian partners are. It's a company, as I know, Magnat AG. Magnat AG is one of the Austrian developer company, which is one of the founders of Iral Magnat. Yeah, okay, because we need to talk together with Georgian partners. Yeah, so we're trying to find out. They are making the project in Austria, in Czech Republic, in Eastern Europe, and many also restoration developments. Is it called Magnat? It's a Magnat. A-G-N-A-T, yes? And where are they based? Which city? I think in Vienna. In Frankfurt and Vienna. Frankfurt and Vienna. Yes. Yeah, Vienna should have. That Helen Dell should have said that Paul should talk to him as a Magunero and a Gadai Horos, ho? Rodis. Ah, it's hard to argue that he would have been more dear to say it when he's done this.
Ну, аба вы сам не видите. Мы хотим... Женеблеб.